მოგესალმებით ყველას. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება ზიარების შესახებ. სანამ ზიარების უშუალოდ არსზე გადავიდოდეთ მისი მართლმადიდებლური საფრთხემეტყველო გაგებისა, ჩვენ უნდა ვისაუბროთ, რისთვის არის საჭირო ადამიანისთვის ზიარება. ყველა ადამიანი ამ სოფელში ეძებს ბედნიერებას. ყველა ადამიანს უნდა რომ იყოს გახარებული. Და სიხარული ადამიანისა არ მიიღწევა მატერიალური კეთილდღეობით. ჩვენ ვიცით ადამიანები, რომელთა შეიძლება ბევრი ფული აქვთ, შეიძლება ბევრი ქონება აქვთ, ყველაფერი აქვთ ამ წუთი სოფელში, მაგრამ შინაგანად ცუდათ არიან და უბედურები არიან. მაგრამ არიან ადამიანები, რომელთა შეიძლება ჩვენი გაგებით, დღევანდელი შეფასებით, დიდად არაფერი არ გააჩნიათ მატერიალური, მაგრამ ბედნიერები არიან, რატომ? იმიტომ რომ შინაგანი ბედნიერება გააჩნიათ მათ. ყველაზე დიდი ბედნიერება და სიხარული ადამიანში არის ის, როდესაც ადამიანი შინაგანად განიცდის სიმშვიდეს, ჰარმონიას და საკუთარ თავთან, სინდისთან და ადამიანებთან დამოკიდებულებაში აქვს მშვიდობა. ამიტომ ეკლესია მოწოდებულია ამისთვის, რომ აი ეს ბედნიერება აპოვნინოს ადამიანს. ანუ აპოვნინოს ნამდვილი ბედნიერება, შინაგანი სიმშვიდე, გაწონასწორებულობა, გარჩევადობის უნარი, ტყუილისა და მართლისა, ბოროტებისა და სიკეთისა, სიმართლისა და ტყუილისა. აი ამისთვის ამზადებს ადამიანს ეკლესია და ამ ყველაფრის მიმცემი არის ღმერთი. ჩვენ თან ეკლესიაში ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ადამიანი გახდეს უკეთესი. როგორც თქვით, ანუ ბედნიერება შეიძინოს მან. ეს ბედნიერება სწრაფად არ მოდის. ამ ბედნიერებისთვის ადამიანს უწევს შრომა. ამ ბედნიერებისთვის ადამიანს ყველაზე მთავარი შრომა უწევს. ეს არის საკუთარ თავთან ბრძოლა. საკუთარ ვნებებთან, საკუთარ არასრულყოფილებასთან, საკუთარ უგუნურებასთან, საკუთარ გაურჩევლობასთან, რომ რა არის კეთილი და რა არის ბოროტი, რა ტყუილი, რა მართალი. აი ეს სწავლა უწევს ადამიანს და ეკლესია ცდილობს, რომ ადამიანი გახადოს უკეთესი. ყველაფერი ეკლესიაში კეთდება მაგისთვის, რომ ადამიანი გახდეს უკეთესი და ყველაზე აღმატებული ეკლესიას გააჩნია ზიარება. ზიარება ეს არის ყველაზე დიდი საიდუმლო, რაც დედამიწაზე აღესრულება. ეს არის, ოდესაც პური და ღვინო სულიწმინდის მადლით ლიტურგიაზე გარდაიქმნება მაცხოვრის იესო ქრისტეს ჭეშმარიტ პატიოსან სისხლად და ხორცად. აი ამის თანაზიარებაში შედის ადამიანი. რას ნიშნავს ეს? ანუ ნიშნავს იმას, რომ რათვისებების მატარებელიც იყო ქრისტე. ანუ ადამიანი ხდება ქრისტე შემოსილი. ანუ ადამიანში შემოდის ქრისტე. და რათვისებებიც ჰქონდა მაცხოვარს, მოთმინებისა, თავმდაბლობისა, სიმშვიდისა, შინაგანი სიხარულისა. აი ყველა ამ თვისების გამზიარებელი ხდება. ანუ ზიარება ნიშნავს თანაზიარებას. მე ზიარი ვხდები იმ მდგომარეობისა, რა მდგომარეობაშიც იყო ის, ვისაც ვეზიარები. ანუ გამოდის, რომ მე თანაზიარი ვხდები ქრისტესი, აქედან გამომდინარე მე ვხდები თვითონ იმ თვისებების თანაზიარი, რომელიც მოკლედ გააჩნდა ქრისტეს. ხშირად ადამიანი იტყვის ხოლმე ასეთ რამეს, რომ რა უცლებელია თქვა ეკლესიაში სიარული. მე ხომ შემიძლია რომ სახლიდანაც გავაკეთო სიკეთე და თქვენ ყველა დამეთანხმებით ყველა, რომ შეიძლება ადამიანის სახლიდანაც კი არ გახვიდე იმდენი კეთილი საქმე აკეთო, იმიტომ რომ შეიძლება საბანკო ანგარიში გაგაჩნდეს რაღაცა და იქიდანვე აკეთო ბევრი კეთილი საქმე. ხო და იტყვი რომ თუ სიკეთის კეთება არის, სიკეთის კეთება ეკლესიის გარეშე შეიძლება და ნამდვილად დავეთანხმებით ადამიანს, ხო? მაგრამ აი ის რაც ადამიანი ვერასოდეს ვერ გააკეთებს სახში და ვერასოდეს ვერ მიიღებს, ეს არის წმინდა ზიარება. წმინდა ზიარება სთან თანაზიარება ხდება მხოლოდ და მხოლოდ ეკლესია, ანუ ქრისტეს მიერ დაფუძნებულ წმინდა ეკლესიაში, სადაც აი ზუსტად აღესრულება ეს უდიდესი საიდუმლოება. ახლა რა შეეხება, როგორ მოვიმზადოთ ჩვენ ზიარებისთვის, ხო? ჩვენ ალბათ
დღევანდელ ყოველდღიურ ცხოვრებისეულ პრაქტიკაში ვიცით, რომ როდესაც შესახვედრად მივდივართ ვინმე დიდი რანგის ადამიანთან, ყველაზე საუკეთესოს ვიცვამთ. მემზადებით იმისთვის, რომ დავალაგოთ ჩვენი სიტყვები, დავალაგოთ ჩვენი აზრები, რომ მივალთ ჩვენ სრულად მოწესრიგებული იყოს ადამიანი. და ზიარება ზუსტად ქრისტიანი ადამიანისთვის ეს არის არა მხოლოდ ამაწუთი სოფლის მთავართან შეხვედრა, არამედ მეფეთა მეფესთან, მეუფეთა მეუფესთან. დღევანდელი გაგებით, რო ვთქვათ, ყველაზე მაღალი იერარქია რაც გვაქვს ჩვენ, ესე რომ ვთქვათ სახელმწიფო იერარქია, აი მასე კიდევ უფრო მაღალთან მივდივართ ჩვენ. ამიტომ ადამიანს უდა მთელი განცდა უნდა ქონდეს, რომ ის ღმერთთან შესახვედრად მიდის. და რას გთხოვს ჩვენ ღმერთი? ჩემთან ვინ მოვაო? ვინ შეუძლია, რომ ჩემამდე მოვიდესო? მას ხო არ იძახის, რომ მასთან მივა ის, ვინც მის მცნებებს იცავს. ანუ ის არა ის, რომ მისი ცოდვილობის ხარისხიდან გამომდინარე, არა იქიდან, რომ ჩვენ ნახეთ სახარებაში, რომ უფალმა მეძავი შეიწყნარა, ავაზაკ სამოთხის კარი გაუღო. ცოდვაზე არა აქ საუბარი, ადამიანს ცოდვა აქვს თუ არა ცოდვაზე. აქ არის საუბარი სინანულზე. მე ვნანობ თუ არა იმას, რაც მე ჩავიდინე. ვნანობ თუ არა იმას, რომ მე ეს გავაკეთე და ვნანობ თუ არა იმას, რომ აი ამ ცოდვამ ხედავ რა მდგომარეობაში ჩამაგდო მე. ამიტომ მინდა, რომ განვიკურნო ამისაგან. არ მინდა, რომ ეს ცოდვა, რომელმაც მე დამაზიანა, აი ეს დაზიანებული დავდიოდე მე. ამიტომ ზიარებას ხშირ შემთხვევაში წირმსწრებს ხოლმე სინანული აუცილებლად და მერე აღსარება. აი გავიხსენოთ მეზვერე და ფარისევლის მაგალითი. ზიარების რიგში შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც თვლის, რომ აი ხლა ყველაზე უცოდველი არის, ხო, ასე თვლი და ფარისეველი, როდესაც ტაძარში იდგა. მაგრამ ასევე ტაძარში იდგა მეზვერე, რომელიც ცოდვილი იყო. ფარისეველი ძახდა, რომ მე მადლობა ღმერთო, რომ ესეთი ვარ, ეს გამაჩნია, ამას ვაკეთებ, მაგრამ მეზვერე იდგა ტაძრის ბოლოში, თავსაც კი ვერ წევდა მაღლა და კერჩი იცემდაო ჯიხს, ანუ კერჩი იცემდა მუშს, ესე და იძახდა, რომ ღმერთო, მილხინე მე ცოდულს და შემიწყალე მე. აი ამგვარი გულით არის მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი ზიარება და ზიარების შედეგის ნახვა. ამპარტავანი გულით, თვითკმაყოფილი ცხოვრების განცდით ღმერთთან მიახლოვება, ეს არის კადნიერება. და კადნიერებით ღმერთთან მიახლოვება, ეს აუცილებლად იწვევს ადამიანის დასჯას. ვინ უნახეთ ჩვენ, რომ ესე დაისაჯა? აი ასე დაისაჯა იუდა მოციქული, რომელიმაც კადნიერებით მივიდა, ქრისტეს გვერდით იჯდა ტრაპეზზე, ეზიარებოდა და იცოდა, რომ მერე უნდა წასულიყო და გაეყიდა. აი იმდენად კადნიერი იყო მისი მდგომარეობა. მაგრამ აი ამიტომ ჩვენ ყველა ზიარების წინ, როდესაც ვეზიარებით, ამ ტექსტს ვიძახით ხოლმე. ყველა ზიარების წინ საოცარი ტექსტია: სერობას ამას საიდუმლოსა შენსა, დღეს ძეუნთისაო ზიარება ჩემი წნარე, რათა არა მტერთა შენთა უთხრა საიდუმლო შენი, და ამბრა ამბორს გიყო ვითარცა იუდამ, არამედ ვითარცა ავაზაკი აღგიარებ შენ, მომიხსენე მეუფალო სასუფეველსა შენს. იუდა და ავაზაკი, აი ეს ორი მდგომარეობა. იუდა, რომელიც მოციქული იყო, მაგრამ კადნიერი იყო და ასე მიუახლოვდა ღმერთს, მაგრამ ავაზაკი, რომელიც ავაზაკი იყო, მაგრამ სინანულით მიუახლოვდა ღმერთს და უთხრა: უფალო, მე რაც ვიცხოვრე, ეს იყო არასწორი, მე რაც ვაკეთე, ეს იყო ცუდი, და ამიტომ გევედრები შენ, მე მაგის ღირსიც კი არა ვარ, რომ ცათა სასუფეველში ვიყო, შენ მომიხსენე უბრალოდ იქ. აი და უფალი რას ეუბნება? აი ამ სიმდაბლის გამო, აი ამ ცოდვის განცდის გამო დღეს ჩემთან იქნები სამოთხეში. აი მთელი პრინციპი მართლმადიდებლური ცხოვრებისა და თვითონ ზიარებასთან მიახლოვებისა არის ზუსტად ეს: განცდა საკუთარი ცოდვებისა და განცდა საკუთარი არასრულყოფილებისა და სურვილი, რომ გავხდე უკეთესი და გავხდე მეტად შვიდი და მეტად გაწონასწორებული. შემიყვარდეს მყუდროება,
შემიყვარდეს ადამიანებთან სწორი ურთიერთობა, გარჩევადობა შემეძლოს ზნეობისა უზნეობასთან, გარჩევა შემეძლოს ტყუილისა მართლისგან. და ეს ყველაფერი არა ემოციებით, არამედ უბრალოდ საკუთარი შინაგანი სიმშვიდითა და ყუდროებით შევძლო, რომ დავძლიო. აი, მოკლედ ალბათ ესე რომ ვთქვათ, ზიარების ღრმა შინაარსის გარეშე, რომელიც ალბათ უკვე არის თემა სპეციფიური და თეოლოგიას, ვინც ცდილობს, რომ დაეუფლოს და ეს ცოდნა შეიძინოს, ალბათ ეს უკვე მოძღვართან პირად ერთ-ერთ საუბარში შეიძლება იყოს. და სხვა შემთხვევაში, აი, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ზიარება არის ადამიანების მონდომება იმისა, რომ მე გავხდე უკეთესი. ღმერთის გვერდით ვიყო და ღმერთის თვისებები, იესო ქრისტეს თვისებები გახდეს ჩემი თვისებები. აი, ეს არის ზიარების შინაარსი. რამდენად ხშირია, ვთქვათ, ესეთი კითხვა არის, რომ რამდენად ხშირია მარხვაში ლოცვა და ხშირი აღსარება. ეს სული სამოძახილი არის, მიხდით. ჩვენ ხო არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანმა დღეში რამდენჯერ ჭამოს საჭმელი, ხო? მთავარი რა არის, ჯანმრთელი უნდა იყოს ადამიანი, იმდენი უნდა ჭამოს, რომ არც ზედმეტი მოუვიდეს, მაგრამ იმდენი უნდა ჭამოს ასევე, რომ არც ნაკლები არ იყოს. საჭმელი არის იმისთვის, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი. ასევე მარხვაც, როგორც თავშეკავება და ლოცვაც, როგორც საზრდელი სულისა, არის ჩვენი მასაზრდოებელი. სულის საზრდო არის ეს, სულის საჭმელი არის. ამიტომ დაცვა უნდა იყოს რის? ზომიერების. ზომიერად უნდა ლოცულობდე. ლოცვას ესეთი თვისება უნდა ქონდეს, რომ მუდმივად უნდა ლოცულობდეს, არ უნდა გეზარებოდეს ადამიანს. და აი, ისეთი შედარებაა, მაგრამ მოვიყვან, ხო? ხშირად არის, რომ იმდენს შეჭამს ადამიანი, რომ საჭმლის დანახვაც კი მეზიზღებაო, ასე ვთქვიათ ადამიანებს, მიხდით? და ასე არ უნდა იყოს ლოცვის შემთხვევაში. ხშირად არის, რომ ადამიანი აი დაიწყებს საათი, ორი საათი, სამი საათი, აი რაღაცა თითქოს ლოცულობს, მაგრამ აი რომ გამოდის იქიდან, იმდენად დაღლილია, იმდენად ისე იგი დაცლილია ყველაფრისგან, რომ მერე შეიძლება დღეები გავიდეს და ლოცვის წიგნი საერთოდ ვერ აიღოს ხელში. ასევე მარხვა, ზომიერი უნდა იყოს. გათვლით იმისა, რომ ადამიანმა ისე იგი თავშეკავება შეძლო საკუთარი თავის, არა მხოლოდ საკვებისა, არამედ მავნე ჩვევებისა. და აი ეს მარხვა, ლოცვა და აღსარება სუსტად არის ჩემი სული სამოძახილი რა. აი, აღსარება როგორ უნდა იყოს, იცი? განა დადგენილი უნდა იყოს. აღსარებას უნდა უყვიროდე, გეხვეწებით, მომისმინეთ, იმიტომ რომ მე ვხვდები, რომ ეს უნდა ვთქვა, მე მინდა, რომ ეს თქვა, მე მინდა, რომ ეს ვაღიარო, მე მინდა, რომ ამაზე ვისაუბრო ვინმესთან, სასულიერო პირთან, მინდა, რომ ვისაუბრო. და არა მხოლოდ ის, რომ მე ამას ჩავდივარ, არამედ მიშველეთ დამარიგეთ უბრალოდ, რომ ხვალდაზეგაც რო დავდგევი იგივე გამოწვევისა და გამოცდის წინაშე, საცნურის წინაშე, როგორ გავაკეთო, რომ ეს აღარ გავაკეთო? აი ეს უნდა იყოს, იმდენად ადამიანს უნდა ზულდეს, ესე რომ ვთქვა, და აღარ უნდოდეს ის ცოდვა, რომელსაც ის ჩადის, რომ აღსარება ეს უნდა იყოს სულისა და გულის ამოძახილი. და აღსარება არ არის ეს იურიდიული აქტი მხოლოდ და მხოლოდ. მე რაღაცა როგორც სასამართლოში ვაღიარე, ამ აღიარების გამო სასამართლომ გაითვალისწინა და მე რაღაცა, მოკლედ ეს არა. აღიარება არის ეკლესიაში მთავარი, მაგრამ თავარი ადამიანის სულში რა ხდება ამ დროს. მე შეიძლება ბევრი რამე ვაღიარო, მაგრამ სულაც არ უნანობდე. მე შეიძლება უბრალოდ თქვა, რომ იცი რა, მე ეს გავაკეთე და ეს გავაკეთე, მაგრამ რო შემეკითხებიან და ნანობ ამას ეს რო გააკეთე, შეიძლება თქვა, რომ არა, იმიტომ რომ ხვალაც რომ მომივა იგივე შემთხვევა, იგივეს გავაკეთე. ამიტომ იურიდიული აქტი არ არის აღსარება. აღსარება არის სულის ყვირილი, გულის წივილი არის, რომ ღმერთო, აი ამ რაღაცისგან უკვე იმდენად შემაწუხა, რომ გამწმინდე და გამანთავისუფლე. და აი ამას მოვდივარ და მერე გამოცდილ ადამიანს, როგორც ვთქვათ, რაღაცა რომ ჭირს, ჩვენ ხო ექიმთან მიდივართ, ვიცით რაღაცები, რაც ჩვენ შეგვიძლია ვიმკურნალოთ, მაგრამ თუ დაავადება ისეთ ფორმას იძენს, სადაც უკვე ჩარევა არის ადამიანისა, ვინც უნდა დამეხმაროს ამ ისე იგი დაავადების დამარცხებაში, აქ უკვე ექიმთან მიდივართ. ასევე მიდივარ სასულიერო პირთან, როგორც სულიერ მკურნალთან,
რომელიც მეხმარება იმაში, რომ ის სული ცოდვა, რომელიც არის ჩემში და მე უკვე ჩემი ძალებით არ შემიძლია მას ვძლიო, რომ სასულიერო პირმა დამეხმაროს და მაჩვენოს გზა იმისა, რომ არა მხოლოდ ეხლა აღარ გავაკეთო, არამედ როგორი გამოცდილება შევიძინო იმისა, რომ მერეც აღარ ჩავიდინო ადამიანმა ეს ცოდვა, რომ იგივე მდგომარეობაში აღარასოდეს არ ჩავარდ. ამიტომ ეს ყველაფერი ერთად არის მოღებული: აღსარება, სინანული, ზიარება, ლოცვა და მარხვა. ეს არის ერთი დიდი მთლიანობა იმ სათნოებებისა და სიკეთეებისა, რომელიც არის წმინდა ეკლესიაში და რომელთან შეხებაც და რომელთან თანაზიარებაც ადამიანს შედეგად მოუტანს საოცარ სიმშვიდეს, საოცარ სიხარულს, საოცარ ბედნიერებას და ყველაზე მთავარი, აი, ადამიანებთან სიმშვიდესა და სიხარულს. ერთმა არ მოაკლოს ყველა ჩვენთაგანს მსგავსი განცდა და ყოველ შემთხვევაში სურვილი მაინც ამისა, რომ ეს გვინდოდეს. თუ გულით გვენდომება, ღმერთით შეგვეწევა ჩვენ და აუცილებლად ოდესღაც ღვთის შეწევნით და მოწყალებით ჩვენ ამას განვახორციელებთ. როგორ არის, აი, ხშირ შემთხვევაში ადამიანები მიძახიან ასეთ რამეს, რომ მაგალითად, აი, ბოლოს არის ხოლმე, რომ როდესაც ძიმე ცოდვას აღარ ჩადის ადამიანი, ხო, ყოველდღიურ ცოდვებს ეძახიან ხოლმე ამ ეკლესიაში ასეთი, მე კი არ მომწონს ეს, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ასე დამკვიდრდა, რომ აი ყოველდღიური ცოდვები რაღაცა, რომელიც ადამიანს უჭირს, რომ ამის გარეშე არ იყოს, ხო? აქ რა უნდა, რაზე უნდა ვიფიქრო და რაზე უნდა ვიმსჯელო? აქ მთავარია, რომ სული მებრძოლია, ანუ ცოცხალია თუ მკვდარია და რაში, აი როგორ უნდა გავაკეთო. თავსვათ კითხვა, აი მოძღვარი გეკითხება და შენც დაფიქრდი, 10 შესაძლო შემთხვევიდან იმას, რასაც შენ მავნეჩვევას ეძახი, 10-ვე ჯერ აკეთებ? თუ 10-ვე ჯერ აკეთებ, მაშინ ისე იგი სული მკვდარია, წინააღმდეგობის გაწევის უნარი არ აქვს, გამიგეთ? მაგრამ თუ კი მე ერთხელ მაინც ცადე, რომ შევწინააღმდეგებოდი და ეს დავამარცხე, აი მაგალითად ვიღაცას უნდა გაუბრაზდე და რაღაც უთხრა, ხო? 10 შემთხვევიდან 9 ჯერ მაინც ვიძლია და ვერ მოვითმინე, ვუთხარი და გავლანძღე რაღაც სალანძღავი სიტყვა უთხარ, მაგრამ ერთხელ მოვითმინე. ისე იგი, ნახეთ როგორ არის, სულს რაღაცა სიცოცხლის უნარი აქვს. ისე იგი, შეუძლია ჩემს მე შევეწინააღმდეგო, ანუ შემიძლია ჩემი თავი ვძლიო. აქ უკვე საინტერესო ეს არის. ჩვენ უკვე ამაზე უნდა ვიფიქრო და არა იმაზე, რომ ჩვენ ცოდვას ჩავდივართ თუ არ ჩავდივართ. ცოდვას ჩავდივართ, ხომ ვიხდი, ფიქრებში იქნება, თვალით იქნება, რაღაცა იმით. ეს უკვე ადამიანი ჩადის ამას და თავისთავად ამისგან თავისუფალი თითქმის არავინ არ არის, მით უმეტეს დღევანდელ აი ამ, ისე იგი, ზღვასავით აღელვებულ სამყაროში, როდესაც ემოციების ზღვა არის გადმოღრილი ჩვენს გარშემო და რთულია ადამიანმა შეინარჩუნო მსგავსი სიმშვიდე და რაღაცა წონასწორობა. მაგრამ აი უკვე აქ მიდის ამაზეა საუბარი, რომ ჩვენ უნდა დავეხმაროთ ადამიანს და თვითონაც უნდა ფიქრობდეს, რომ ამაში წინააღმდეგობა შეძლოს. შენ შეგიძლია შენ თავს ერთხელ მაინც შეეწინააღმდეგო? აი მაგალითად თამბაქოს წევა ავიღოთ, ხო? ხო, და აი მაგალითად თამბაქო დღეს მამაკაცებში არის, აი, ძალიან გავრცელებულია, ხო? და რომ მოდიან ხოლმე, აი რაღაცა ყველაზე ისეთი თითქოს ძნელად დასაძლევია ხოლმე, აი ეს რაღაცა ჩვევა, რომელიც ადამიანს აქვს, ხო? აი ვეუბნები ხოლმე ამას, აი ხო გინდება, ხო გინდება. მოდი ერთხელ მაინც შეძელი, რომ აი თქვა, რომ არა, არ გავაკეთებ და დაინახე შენი თავი, აბა, რომ გაიმარჯვე როგორია. შენს მოთხოვნილებას და შენს ამ, ისე იგი, ჩვევას და ვნებას რო აჯობე, იქნებ მოგეწონოს. და თუ მოგეწონება, ხო, მაშინ გამოვა ის, რომ შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ მერე კიდე იზავ. უკვე 10-დან 1 კი აღარ იქნება, მერე 2 იქნება, მერე 3 იქნება და ოდესღაც ეს აუცილებლად თვით შეწემითა და მადლით დასრულდება. ამიტომ არის ეკლესია, არ არის ეს, აი მხოლოდ და მხოლოდ აი ეს წარმოდგენილი რო არის, აი იურიდიული წარ, აქ ცხოვრება არის, ჩვენ აქ ცხოვრობთ,
ჩვენ აქ როგორ ავთქვათ, იცი, აი ყოველდღიურად ვიბრძვით, ყოველდღიურად ყალიბდებით, ყოველდღიური სიხარული გვაქვს და ყოველდღიური შრომა გვაქვს საკუთარ თავთან და ეს არ არის რაღაც აი ერთხელ მივედი, ან უკვე ნაზიარები ვარ და მეტი აღარ მინდა, ეს ძალიან შორს არის საეკლესიო ცნობიერებისგან. ეს ცხოვრებაა, ჩემი ქრისტიანული ცხოვრებაა, სადაც პირველი ვისაც უნდა ვძლიო, ეს არის ჩემი თავი. ჩემში არსებულ, როგორც თქვი, იმ ჩვევებს, მავნე ჩვევებს და ჩემში არსებულ რაღაცა იმ არასრულყოფილ საწყისებს, რომელიც არის დასაძლევი და რომელიც იწვევს ჩემში რაღაცა არასწორ განწყობებს. ცეცე, აი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ, რომ მე ყოველთვის რაღაცას ვაკეთებ გამომდინარე იქიდან, რომ იმას რისთვისაც ვაკეთებ, იმის მნიშვნელობაა მაღალი. ნახე როგორ არის, ჩვენ ყოველ წუთში ვართ არჩევნის წინაშე. აი დღესაც ახლა მე რო აღდგევარ, არჩევნის წინაშე ვარ, ხო, რა ვიფიქრო, რაზე ვილაპარაკ. ყოველ წამს ადამიანი არჩევს, რა ირჩევს. ირჩევს სად იყოს, რა აკეთოს და რაზე ილაპარაკოს და რაზე იფიქროს. და გამომდინარე იქიდან კონკრეტულ მომენტში გადაწყვეტილებას ადამიანი იღებს, გამომდინარე იქიდან, რომ რა არის იმ წუთში შენთვის მნიშვნელოვანი, რა ჩათვალე. იქამდე სანამ შენთვის ღმერთთან ურთიერთობა არ გახდება ასეთი მსგავსი მნიშვნელობისა და შენ არ მიხვდები იმას, რომ ღმერთთან ურთიერთობაში შენ რა მდგომარეობაში ხარ და რა სიკეთე გაქვს, ვერ შეძლებ ამას. როდ მაშინ ივლი ჯერ ვალდებულების გამო. ჯერ რო უბრალოდ რაღაცა ვალდებული ხარ ადამიანი, რო ეკლესიაში მიხვიდე და რაღაც, მაგრამ ეს შედეგს არ მოგიტანს. სანამ არ მიხვდები იმას, რომ მე რომ ეკლესიაში ვარ, მე რა მომდის და რა მემართება. რა სიკეთეს ვიღებ მე იქიდან. და თუ კი შენთვის უბრალოდ ეკლესია არის და რჩება იმათ, რომ დილით რო გეძინება, უნდა გაიღვიძო და წახვიდე და კვირაში ერთი დღე გაქვს, როდესაც შენ უბრალოდ დასვენება შეგიძლია და ესეც მოკლედ რაღაცნაირად ეს ქრისტიანობა რა ყოფილა, რომ ამაშიც ისე იგი არ გასვენებს და უნდა წამოდგე და წახვიდე, მაშინ ადამიანს შინაგანი ქრისტიანული სული არ გააჩნია, მიხვდით? ამიტომ ქრისტიანობა მისთვის სიკეთე კი არ არის. ქრისტიანობა მისთვის არის ეს რაღაცა, ესე რომ ვთქვათ, რომ ხელის შემშრელი სავალდებულო რაღაცა, რომელსაც ვიღაცას თხოვს მას და ეს უსიცოცხლო დამოკიდებულება. შეიძლება თქვა, რომ ადამიანი, რომელიც გიყვარს, ძალიან გიყვარს, დილით რომ დაგირეკოს კვირას და დაგირეკოს და გითხრას, ახლა ძალიან მინდა შენი ნახვა და იქნებ მოხვიდე და დაიზარებს. ის ვინც დაიზარებს, ისე იგი არ უყვარს და თუ არ გიყვარს, არ გააკეთებ. და სანამ ჩვენ ღმერთს არ შევიყვარებთ, იქამდე ყოველთვის ჩვენთვის სიძნელე იქნება ნებისმიერი რამ, რაც მისთვის უნდა გავაკეთო. ამიტომ შევიყვაროთ ღმერთი და თუ კი ადამიანს ღმერთი, თუ ადამიანი ღმერთს შეიყვარებს და შეიყვარებს იმიტომ, რომ მიხვდება, რომ მასთან ყოფნა რამდენად სიხარულით მავსებს მე, მაშინ ადამიანი გამორიცხულია ამაზე უარს არ იტყვის. მაგრამ თუ კი მე ამაზე უარს ვიძახი, ესე იგი გამოდის, რომ მე ჯერ არ მიყვარს ღმერთი და არც განმიცდია მასთან ერთად ყოფნის სიხარული. აი თუ ვინმე მას განიცდის და ვინმეს განუცდია ეს ეკლესიაში, დამიჯერეთ, ის ადამიანი აქედან ძალით რო გააგდო არწავ. და ასეთ ადამიანებს ხშირად სამდელო პირი რას შვება ხოლმე, იცი როგორო, იმდენად სულ ყოფნა უნდა, ეუნება ხოლმე, რომ არ არის საჭირო ასე ყოველდღიურად აქ ყოფნა, ჯობია რომ რაღაცა ესე მოხვიდე და ისე მოხვიდე, იმიტომ რომ შენ ოჯახი ყავს და ჯობია მაზეც ეზრუნო, იმიტომ რომ იმდენად უკვე ღმერთთან ერთად ყოფნის სიხარული დიდგანცდას იწვევს მაშინ, რომ უკვე არჩევნის გარეშეა ხოლმე, მასთან უნდა სულ ადამიანს მოკლედ ღმერთთან ერთად ყოფნა უნდა. ამიტომ სიზარმაცე უსიყვარულობიდან მოდის. თუ არ მიყვარს, მაშინ მეზარება. თუ მიყვარს, დამიჯერეთ, არ დამეზარება, ეს შეუძლებელია უბრალოდ. ეს ორი რაღაცა შეუძლებელია. ის რაც მიყვარს, იმისთვის არასოდეს არაფერი არ მეზარება და ყოველთვის ყველაფერი მემეტება მე. და თავგანწირვა შემიძლია, მოკლედ სურო დაღლილი ვიყვე და რაღაცა უძლურებაში იყოს ადამიანი.
როგორც დავიწყეთ, აი ყველას მე მინდა ვუსურვო ერთი რამ, ადამიანს ზოგადად, დღევანდელ ადამიანს მინდა ვუსურვო ერთი რამ, რომ დაფიქრდეს იმაში, რომ ადამიანობა არის შინაგან სიხარულში და არა გარეგნულ, აი ბჭყვიალა ქაღალდებით შეფუთულ რაღაცა გაუგებარ, ჩვენთვის გაუგებარ, ესე რომ ვთქვათ, მოვლენებში. შინაგანი სიხარულია ადამიანისა, ეს არის ყველაზე მთავარი დანიშნულება, ნამდვილი ბედნიერება. მე ამას წინა თქვი ერთ-ერთ გადაცემაში, რომ მომენატრა თქო, რომ თვალებში შეხედო ადამიანს და დაინახო ნამდვილი სიხარული მის თვალებში. ყველაფერი თითქოს არის აი მოჩვენებითი. აი ეს მოჩვენებითა თვითონ ბედნიერია ადამიანი. არა და ატყობ, რომ აძალებს საკუთარ თავს, რომ ბედნიერი იყოს. სამსახურშია და უბედურია, იქ არის და სუიძახ ხოლმე, რომ სადაც არ გინდა წახვიდე, რაც არ გინდა შეიცვალო გარემო ადამიანები, გული რომელიც გაქვს ყოველთვის შენთან არის და ის გული არის გამსაზღვრელი შენი სიხარულისაც, შენი ბედნიერებისაც და შენი მწუხარებისაც და უბედურებისაც. ამიტომ უსურვებ ადამიანებს, რომ გულწრფელები ყოფილიყავით ჩვენ შინაგანთან, სინდისთან და მოდი ეს ჩვენი გული გავიწმინდოთ და გავისუფთავოთ ყველამ, რომ ჩვენ ღიმილს მართლა ღიმილისიერი ქონდეს, ჩვენს თვალებს მართლა ჭეშმარიტი ბედნიერება დაეთყოს და ჩვენს ცხოვრებას ნამდვილი სიხარული ქონდეს. აი ამას უსურვებდი ადამიანს, რომ ნამდვილი სიხარული ქონდეს და ამატებ იმას, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ მე რაც დღევანდელ დღეს შემიძლია უთხრა ადამიანს, შემიძლია გადამოწმებულად გითხრათ, რომ ღმერთთან ურთიერთობაში პირად მაგალითზე გეუნებით, ეს შესაძლებელი. მაგრამ სხვა არ ვიცი, ვინაც იძახის იმას, რომ აი ამას თუ გააკეთე ბედნი, არ ვიცი, მე ვერ ვნახე. მე შემიძლია გითხრათ, რომ აი თუ ამას ღმერთს დაუკავშირებ საკუთარ ცხოვრებას, აი ეს სიხარული გულის სიწმინდისა და სისუფთავისა ყველას გექნებათ. აი ამას გისურვებთ ყველას, რომ ყველა ჩვენს ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს და ყველა ადამიანს მსოფლიოში გაიხარეთ და იცოცხლეთ.